დღეს გასწავლით როგორ დახატოთ ვაშლი მარტივად. არ დაგიწყოთ გამოიწეროთ ჩემი ახლ და დააჭიროთ სარის ხილს. დავასხავ ფერებს, წითელი, კრაპლაკი, შავი, თეთრი, ყვითელი და ესეთი ყვითელი. აი ხა შემოვხაზავ აი ესეთი ფორმის ვაშს. დიდად დავხატავ. აი ესე. ეს დავუშვათ რაზეც დევს. განათება მექნება მარჯვენა გვერდიდან. ანუ იმას ნიშნავს, რომ ეს ჩვენი ვაშლი აი მონაკვეთში იქნება განათებული, ხოლო ამ მონაკვეთში იქნება ჩრდილი და გვერდზე ექნება რეფლექსი. რეფლექსი არის იგივე ანარეკლი. რეფლექსი უნდა იყოს ჩრდილზე ღია, მაგრამ განათებაზე მუქი. ეხლა დავიწყებ ხატვას. აი სადაც სიმუქე მაქვს პირველ რიგში ამ მონაკვეთში დავდებ აი ესეთ სიმუქეს. ესე. და აი როგორც ხედავთ, აი აქ ვაკეთებ უკვე ამ რეფლექსს. რომელსაც ცოტა ისევ სიმუქეში გადავიყვან. და უკვე ამ მონაკვეთში ვიწყებ აი ესე წითელი ტონის შეტანას. რომელსაც გადმოვიყვან ამ სიმუქეში. შავრევ ყვითელ ტონებსაც. აი იქიდან მექნება ეს შიგნით ხრმული. აქ კიდე მე სიმუქეს შევიტან. და აქაც გადავიტან ამ სიმუქეს. აი შევიტან მე წითელს. შევიტან კიდე ამ წითელ ტონებს. აი მონაკვეთში შევიტან ცოტა მეც იღიავეს. ესე. შეგვიძლია ცოტა ესეთი მწვანე ტონით შევიტანოთ. ესეთი მოყვითალო, ყვითელში ვუყურებ ლურჯს და თეთრს. კაცში რაღაც არ ჩანს კარგად ის. I'm going to skip the show done at mid-season that. ეხლა გავაკეთებ დავუშვათ, აი აქ ექნება ესე დაცემული ჩრდილი. და უკვე შემდეგ თქვენი გემოვნებით დახატავთ მაგიდას. როგორი გსურთ რომ იყოს.
короче, კიდევ უფრო მეტ ესეთ გლიქს გავუკეთებ და ცოტა მეტ განათებულ ნაწილს განათება შევიტან ესე მაგათად. ამას გადავიყო. და დავხატოთ ქრომიცი. და შეგვიძლია საბოლოოდ დავუსვათ ესეთი თეთრი წერტილები. საერთოდ არის რთული დასხატი, მთავარი მოიდომოთ. ცოტა შეგვიძლია ეს ხაზებიც დავხატოთ.